ბათუმში საფრანგეთის საზღვაო სამხედრო ფრეგატი სურკუფი შემოვიდა. ფრანგული სამხედრო ხომალდი საქართველოს წყლებში 12 ივლისამდე დარჩება. 4 დღის განმავლობაში სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტისა და ფრანგული ფრეგატის ეკიპაჟის წევრები ერთობლივ წვრთნებს ჩაატარებენ. ეკიპაჟს ნავსადგურში შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტის აჭარის განათლების სამინისტროსა და მერის მოვალეობის შემსრულებელი დახვდნენ. დაგეგმილია ფეხბურთში მეგობრული შეხვედრის გამართვა ფრეგატის ეკიპაჟის წევრებსა და სანაპირო დაცვის დეპარტამენტის თანამშრომლებს შორის. Batumi, we will stay 4 days. ბათუმში 4 დღეს დავრჩებით. საფრანგეთის ფლოტის შავ ზღვაში შემოსვლა ჩვენი პირველი მისია. საქართველოში ხშირად არ ჩამოვდივართ, თუმცა იმედი მაქვს, რომ ჩვენი ურთიერთობები უფრო გაღრმავდება. But we don't often come to Georgia. საქართველოში მეგობრული ვიზიტით იმყოფება საფრანგეთის ეროვნული ფლოტის ფრეგატი სურკუფი. დღიდან 11 ივლისამდე პერიოდში ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია სხვადასხვა კულტურული და სასწავლო წვრთნები. ფრეგატს მრავალ საერთაშორისო მისიაში აქვს მონაწილეობა მიღებული და ჩვენთვის ძალიან სასარგებლო იქნება და საინტერესო ჩვენს თანამშრომლებთან ერთად ერთობლივი წვრთნების ჩატარება.